საბუთანი მოთხარია. მაგრამ მაინც გამარჯობა ბავშვებო. ნეტერამდე გა. აკაკუნებენ თლიანი დრამატა. თუ კიდეთ ბავშვებთან ერთად ვითამაშებ თუ ბავშვები მოვიდნენ. თქვენ მოხვით თქვენ სტუმრად. დიდი ე ნუ მოდი ბავშვობა და ეს პატარა ყუთი ნეტარა არის. მე მგონია რომ აქ ვერმის ტანსაცმელი იქნება. ნუ ჩვენი აზი თაქსაც ერთ იქნება. ნახოთ. ძალიან ძლია ცოტა ცოტა. ეჭება გახსნით. 1 2 3 და გახსნით. ხსნი, აუ რა ძნელად ხსნება. არ და სკოჩები არ აქვს ბავშვებო. რა кай და აუ რა არის ბავშვებო? აბა თუ გამოიცნო. და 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 დან. პატარა ბა, მე პატარა ბა ერთვის ერთი რაღაც მაქვს შენახული. ჩვენ სახოცის შესახვევი? არა, გაჩერდი. და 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 ბავშვები ძალიან გავსნამდვილს თქვა თუ ხედავთ კარგად არ ვიცი მაგრამ ძალიან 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 ნახე რა მოვიტანე ბავშვებო ცოტა გაგაჭებული სატენ მე ცოტა ამის ფორმატებს მოუძებნა ამისას მანდაც შენი თაქ კარგ ნახე ესა პარალელი ბავშვია ბავშვები თან მუცელიც ეფუშება ეფუშება და კედავს შეულია. ნახეთ როგორი პატარა ბაია ვაძინებ ხელით. ნანებიო, იამ ნანი, იამ ნანი. ესე კარელია. კარგი. ნახეთ ბავშვებო სიარული ჩეძრებიათ. ნახეთ მალე ეს პატარა ბავშვი სიარულს ისწავლის. მოდივარ, მოდივარ ბავშვებო თქვენთან მოდივარ. მა, მიყვარხარ. დედი, ჩა დიდი სიურპრიზი მაქვს. არაფერი არ ეყოთ ამ ჩემში და